გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები დღეს ივანე ბაკურაძე და მაგდა მარუაშვილი ვართ. გამარჯობა, გადაცემის ოფიციალურ Facebook გვერდზე იაქტიურეთ და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები. ჩვენი Facebook გვერდის პოვნა ძალიან მარტივია. საძიებო ველში ჩაწერეთ ჰეშტეგი ქართულია ლათინური ასოები და გამოიწერეთ ჩვენი სიახლეები. ჩვენი დღევანდელი გადაცემა მთლიანად ეთმობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივ მდგომარეობას ჩვენს ქვეყანაში. სერვისებისა და განათლების ხელმისაწვდომობა, არაადაპტირებული გარემო, საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და საჯარო დაწესებულებებში სამოქალაქო აქტივიზმის დანიშნულება მაშინ, როდესაც სახელმწიფო ვერ ახერხებს მთელი რიგი პრობლემების გადაჭრას. საზოგადოების დამოკიდებულება და სტერეოტიპები ეს ჩვენი მთავარი თემებია. გადაცემის სტუმრებთან ერთად ასევე ვისაუბრებთ შეზღუდული შესაძლებლობის პირთა შრომითი და სხვა უფლებების დაცულობის შესახებ, დამხმარე პროფესიების როლსა და მნიშვნელობაზე. დღევანდელი გადაცემა საერთაშორისო განათლების ცენტრის მხარდაჭერით ხორციელდება. ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა, ინკლუზიური გარემო ჩვენს ირგვლივ და სანამ უშუალოდ სტუმრებთან საუბრებთან გადავიდოდეთ, ვნახოთ გიორგი ლელაძის გამოკითხვა იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს ინკლუზიური გარემო და რა ასოციაციები უჩნდება ჩვენს მოქალაქეებს მასში, როდესაც შეზღუდულ შესაძლებლობას ვახსენებთ. შეზღუდული შესაძლებლობა ტერმინი რასთან ასოცირდება? შეზღუდულია. ჩვეულებრივი ადამიანისგან შეზღუდულია ეს ვერ გადაადგილდება, თავისით ვერ გადმოადგილდება. შეზღუდული შესაძლებლობა განსაკუთრებული არაფერია ჩემთვის, ის ჩვეულებრივი ადამიანია. ბევრი რაღაცის კეთება შეიძლება არ შეუძლია, მაგრამ არავის არ შეუძლია ყველაფრის კეთება. ჩემთვის ეს ტერმინი ასოცირდება იმასთან, რომ ეს ადამიანები, რომლებსაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობები, უბრალოდ რაღაც კონკრეტულ საქმეს უფრო ოდნავ უფრო რთულად ასრულებენ. თქვენი დამოკიდებულება როგორი არის მათ მიმართ? ძალიან მეწოდებიან სიბრალული შინობა მაგამაჩინე მათ მიმართ. ნორმალური როგორც ხებთან, ისევე მათ მიმართ. მე მაგალითად მაგათ არავისგან არ ვარჩევ. ცალკე სპეციალურ სკოლებში უნდა სწავლობდნენ თუ სხვა ბავშვებთან ერთად ჩვეულებრივ სკოლებში? არა, ჩვეულებრივ სკოლებში უნდა სწავლობდნენ, იმიტომ რომ ისინი სხვანაირად მათი სოციალიზაცია შეუძლებელია, ისინი ჩვეულებრივი ადამიანები არიან. ჩვეულებრივ სკოლებში რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ უნდა იყვნენ რაღაც გარიყულებით. სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა შეუწყოს მათ ხელი და ვფიქრობ, რომ სკოლებში უკვე გარკვეულწილად მეტნაკლებად არის დაიწყო გადაიდგა ნაბიჯები, რომ ისინი არ იყვნენ რაღაც გარიყულები, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ ელემენტარული დასასრულებიც კი არ იყო სკოლაში და ეხლა შეუძლიათ ძალიან ბევრ სკოლაში, მაგალითად ნომერ 5 საჯარო სკოლაში ჩემთან, შეუძლია რომ ეწლით მოსიარულე მშველურად ამოვიდეს სკოლაში. თუ შეუძლია რომ აიღოს, რა ქვია, ის პროგრამა და ისწავლოს ბავშვმა, რა ქვია, ხო? შეუძლია ჩვეულებრივ ბავშვებთან ერთად დაჯდეს და ისწავლოს. არ უნდა სწავლობდნენ ცალკე. ხომ არ უნდა გავარჩიოთ ისინი, რომ არ იგრძნონ მათ, რასაც დაჩაგრულად რომ არ იგრძნონ თავი. რა ადგილებზე უნდა დასაქმდნენ თქვენი აზრით, სად წარმოგიდგენიათ უფრო მეტად ისინი? შეიძლება ბანკში იმუშაოს. ბანკში როგორ არის, შეიძლება პოსტაში შეიძლება იმუშაოს. ისე უნდა აკეთებდნენ ყველაფერს, როგორც ჩვენ ვთქვათ, ფიზიკურ დატვირთვა უნდა ქონდეთ ნაკლები მათ. საზოგადოების ნაწილი არიან და უნდა დასაქმდნენ. ნებისმიერ სამსახურში ახლა შეუძლია თქვა, თუ კარგი მათემატიკოსია და იგი ბანკში შეუძლია იმუშაოს. ყველაფერი უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ უზრუნველყოფილი იყოს, ადაპტირებული იყოს მათთვის ყველაფერი. საკმაოდ საინტერესო ვიდეო გამოდგა, სადაც კარგად ჩანდა მაგდა ჩვენი მოსახლეობის საზოგადოების ცნობიერება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან და ყოველ შემთხვევაში ვითარება ეგეთია. ეს არის მოქალაქეების გარკვეული მოქალაქეების გარკვეული ნაწილის დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ამ თემის შესახებ და არაერთი ეთერი დაგვითმია ინკლუზიური გარემოს სხვადასხვა ასპექტის შესახებ საუბრისთვის, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგვიძლია აუხსნათ ჩვენს მაყურებელს თუ რას ნიშნავს ინკლუზიური გარემო. სხვადასხვა შორის სხვადასხვა მოდელი არსებობს, ინკლუზიის შესახებ ზოგადად და მინდა ჩვენ მაყურებელმაც და თქვენც ძალიან კარგად გაიგონ ამის შესახებ. პირველი ეს არის ექსკლუზიის შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სოციუმიდან განყენებულად განიხილებიან ინტეგრაციის შემთხვევაში მხოლოდ ერთ მიმართულებას მოიცავს, ხოლო ინკლუზია მათ მთლიანად რთავს საზოგადოებრივ პროცესებში. ეს იყო ესე ვთქვათ მოკლე შეჯამება, რაც იყო წარმოდგენილი ესე ვთქვათ მონიტორზე, რომ მაყურებელს კარგად
აღიქვა თქვათ ის ძირითადი განსხვავებები ტერმინებთან მიმართებაში. ინკლუზიური გარემო მოიცავს სხვადასხვა ასპექტს და მნიშვნელოვანია ყველა ასპექტის გათვალისწინება, ერთ-ერთი მათგანია და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საზოგადოების ჩართულობა, მათი დამოკიდებულება და ის ნაბიჯები, რომლებსაც ამ მიმართულებით დგამენ სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი პრეცედენტი შეიქმნა ჩვენს ქალაქში, რამდენიმე ადგილას შეგხვდა საქანელები, რომლებიც სხვადასხვა პარკში იყო დამონტაჟებული ინკლუზიური და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ივანე არც თუ ისე დადებითად მიიღო ჩვენმა საზოგადოებამ ეს მოვლენა. კი, ანუ მთელი დღის განმავლობაში მე ვიყავი რამოდენიმე ესე თქვა ლოკაციაზე, სადაც იყო ეს საქანელები განთავსებული და მინდა მაყურებელსაც უთხრა, რომ საერთოდ საკმაოდ ესე თქვა ზოგმა კარგად მიიღო ეს შემთხვევა, ზოგმა ესეც სხვა შეფასება მიწა, ეხლა კი უშუალოდ ვიხილოთ ჩემს მიერ მომზადებული სიუჟეტი და უკვე შემდეგ გამოვიტანოთ დასკვნები. ანუ კონკრეტულად ამ ფაქტის შესახებ რომ მოგვიყვეთ, თქვათ რა გამოიწვია თქვენი ბავშვის დაზიანება და თუ ყოფილა მსგავსი ფაქტები კიდე აი ამ ახალ ატრაქციასთან დაკავშირებით. კი, მსგავსი ფაქტები არის. რამდენიმე შემთხვევა იყო. ჩემი ბავშვი დაზიანდა 5 წლის არის. არასწორად დამონტაჟებული არის მე მგონი და იმიტომ დაზიანდა ბავშვი, თორე ჩვენ წინააღმდეგი არა ვართ, რომ ასეთი რაღაცა ბავშვების საქანელები გაკეთდეს. სანამ ჩემი დაზიანდებოდა, მანამდე დაზიანდა 4 ბავშვი, ზედიზედ ერთ დღეში 2 ბავშვი დაზიანდა. ბავშვს მოყვა შიგნით ფეხი და თითები მოიტეხა. გადარჩა იმით, რომ ბავშვი მთლიანად კოჩი რო არ გადაწყდა. დაყენებულია ეს ბავშვების ასე ვთქვათ საქანელა, რომელსაც საერთოდ დაზღვევა არ ქონდა, იყო ღია და პატარა ბავშვი 3 წლის ბავშვი შევიდა, როდესაც ბავშვები ქანაობდნენ, შევიდა შეგნით და მოხდა მერთმა გვიშველა თუ რამ გვიშველა არ ვიცი, ბავშვი გადარჩა, უბრალოდ ძალიან ფეხი აიტყავა და სისხლებს კი ხედავთ, რომ სისხლებია სულ მთლიანად ამიმართი. ეს იცით ალბათ რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ არავის გაუფრთხილებია, რომ ეს შეზღუდული შესაძლებლობის ხალხისთვის, ეს არავის არ ბავშვების, ეს არავის არ იყო ხალხი გაფრთხილებული. უნდა იყოს შეზღუდვა, უნდა იყოს რაღაც საზღვრები გაკეთებული. საკმაოდ პრობლემატური მდგომარეობა შეიქმნა და როგორც მივხვდით, გაიყო ასე ვთქვათ მოსახლეობის აზრით, ივანე, უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე და აუხსნა ჩვენს მაყურებელს რა მოხდა. კი, ახლა უფრო დეტალურად შევეცდები, რომ თქვენც აგიხსნათ კონკრეტულად რა მოხდა ამ ვითარებაში. მე ვიყავი მაგდა 3 ლოკაციაზე, ერთი იყო ფრიდონ ხალვაშის ქუჩა, მეორე ჯავახიშვილის ქუჩა და კობალძის და ინესაძის ქუჩის კვეთები, სადაც იყო განთავსებული ეს კონკრეტული საქანელები, ბევრ ბავშვმა მიიღო ფიზიკური დაზიანება, ზოგს თქვათ, ანუ ქონდა დაზიანებული ხელები, ზოგს ფეხები და ძირითადად აღნიშნეს, რომ ეს იყო ესე ვთქვათ არასწორად დამონტაჟებული და რაღაც სტანდარტები არ იყო დაცული. ასევე ბევრმა ისიც აღნიშნა ვიდეოში, როგორც თქვენთ ნახეთ ალბათ მაყურებელო, იყო რომ ვთქვათ მაგალითად ბევრმა არც კი იცოდა, რომ ესე იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის განკუთვნილი ესე ვთქვათ საქანელები და მათ არც გააჩნდათ ინფორმაცია და სხვათა შორის პრესამსახურმაც გვითხრა ჩვენ საუბრისას, რომ თომა კაკაბაძესთან ერთად, ერთ-ერთ საკმაოდ აქტივისტთან ერთად წავლენ ამ კონკრეტულ ლოკაციებზე და საინფორმაციო შეხვედრას ჩაატარებენ. ესე იგი ძალიან კარგია ის ფაქტი, რა თქმა უნდა, რომ მსგავსი ტიპის საქანელები ჩვენს ქალაქში გაჩნდა, მაგრამ უსაფრთხოების ზომების და შესაბამისად მოსახლეობის ინფორმირებაც არანაკლებად მნიშვნელოვანია. ჩვენ შეგვიძლია თემაზე საუბარი ანა არგანაშვილთან ერთად გავაგრძელოთ პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი და უკვე მას ვთხოვოთ შეაფასოს მოცემული სიტუაცია. ანა, მოგესალმებით. გამარჯობა ანა. მადლობა, რომ კიდევ ერთხელ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და აგრძელებთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბარს. სანამ ჩვენს კითხვებზე გადავიდოდეთ, მანამდე აუცილებლად უნდა გთხოვოთ შეაფასოთ მოცემული ფაქტი. ძალიან საინტერესო საკითხია და რამდენიმე თემა უნდა განვიხილოთ. პირველ რიგში მე აბსოლუტურად მესმის იმ მშობლის, რომელიც საუბრობს უსაფრთხოების სტანდარტზე. უსაფრთხოების სტანდარტი ერთნაირად მნიშვნელოვანია, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვისთვის, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის არ მქონე ბავშვისთვის. ანუ
რა თქმა უნდა, თუ უსაფრთხოების სტანდარტი დარღვეულია, ეს მიუღებელია და ამაზე მონიტორინგი უნდა გაეკეთებინა მუნიციპალიტეტს, ვინც დაამონტაჟა, ასევე უნდა იყოს გამოყოფილი სპეციალური პირი, რომელიც ამ სტანდარტებს ამოწმებს, გასცემს გარკვეულ თუნდაც სერტიფიკატს, რომ უსაფრთხოა. ახლა მინდა შევეხო მეორე საკითხს. აქ იყო ნახსენები, რომ ბავშვებმა არ იცოდნენ, რომ ეს იყო მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვისო. თქვენ გადაცემის მშობლებმა როგორც აღმოჩნდა. საინტერესო თემაა, თქვენ გადაცემის დასაწყისში ძალიან კარგად განიხილეთ რას ნიშნავს ინკლუზია და ინტეგრაციისგან განსხვავებით ინკლუზია სწორედ იმას ნიშნავს, რომ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ასევე ყველა სხვა ადამიანი უნდა ვსარგებლობდეთ იმ გარემო, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომის უნდა იყვნენ თანაბრად ყველანი წარმოდგენილი და უნდა მონაწილეობდნენ. კი, ზუსტად, ანუ შესაბამისად, ჩემთვის ცოტა გაუგებარია საქანელების მოწყობა მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის და რა თქმა უნდა მიჩნდება კითხვა, ეს რეალურად უფრო ინკლუზიას შეუწყობს ხელს თუ გამოიწვევს მათ გარიყვას და სეგრეგაციას. ანუ ნელად უკვე ფაქტის მიხედვით შეგვიძლია მიმსჯელოთ, რომ უფრო პრობლემატური გახდა ეს საკითხი ვიდრე პირიქით. კი, ძნელად წარმომიდგენია ახლა, რა ვიცი, თუ ყოფილხარ ბავშვთა სათამაშო მოედანზე, მთელი ბავშვების თამაშის ინტერაქციის სოციალური ურთიერთობა, რომ ბავშვები თამაშობენ ერთად, მათთვის არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მიხედვით ადამიანის გარიყვა. ხო მართალია? ამიტომ მთავარი პრინციპი არის ის, რომ ბავშვებს უნდა შეეძლოთ ერთად თამაში. ეს სათამაშო საქანელა ისე უნდა იყოს ორგანიზებული, რომ ამ გარიყვას არ უწყობდეს ხელს. შესაბამისად, იგი უსაფრთხო უნდა იყოს აბსოლუტურად ყველა ბავშვისთვის. კი, როგორც ვიდეოში ვნახეთ მაგალითად, წინა ვიდეოში, შესაძაც იყო გამოკითხვა მოსახლეობის, მათ ახსენეს ესეთი ფრაზები, თქვათ, ოდნავ უფრო რთულად ასრულებენ რაღაც სამუშაოებს, მაგალითად, ბევრი რაღაცის კეთება თანაბრად არ შეუძლიათ. ზოგადად ამ ფრაზებიდან გამომდინარე, თუ შეგიძლიათ ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივ მდგომარეობაზე რო გვესაუბროთ, ჩვენს მაყურებელსაც, რომ რაღაც ინფორმაცია, კონკრეტული ინფორმაცია მივაწოდოთ. რა თქმა უნდა, მე მოვისმინე ეს გამოკითხვა, ძალიან საინტერესო იყო. ამ გამოკითხვის მთავარი პრობლემა და ალბათ თვითონ ჩვენთაგანის მთავარი პრობლემა არის ის, რომ როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანზე საუბრობთ, ყველას გვაქვს გარკვეული სახე წარმოდგენილი, ალბათ ვინც შეხვედრია, ან ვინც ჩვენი აზრით არის შეზღუდული შესაძლებლობის, მაგრამ იცით ამ მიდგომის მთელი პრობლემატურობა იმაში მდგომარეობს, რომ შეზღუდული შესაძლებლობა ძალიან მრავალფეროვანია. არ არსებობს ესეთი მიჯნა, რომლის იქითაც არიან ადამიანები და აქეთ არიან დანარჩენი ადამიანები. ანუ სამწუხაროდ ისევ ინფორმაციის ნაკლებობა, როდესაც მხოლოდ ერთი ტიპის შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ გვაქვს ინფორმაცია, ან წარმოგვიდგენია. ძალიან ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, რომ თავადაც ქონდეს რა გარკვეული შეზღუდვები, გარკვეულ გარემოში, გარკვეული ამოცანის შესრულებისას და შესაძლოა არ იცოდნენ, რომ შეზღუდული შესაძლებლობა შეიძლება საერთოდ არ იყოს გამოხატული გარეგნულად, საერთოდ ვერ შეამჩნიოს ადამიანმა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის არის და უფრო მეცაც გეტყვით, ცხოვრების ერთ სფეროში იყოს ადამიანი შეზღუდული, მაგალითად ვერ ახერხებდეს, ვთქვათ, მხარდაჭერის გარეშე, მაგალითად არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ცხოვრების ყველა სფეროშია შეზღუდული. ანუ ჯერ კიდევ სახეზე გვაქვს ინფორმაციის ნაკლებობა, რას ნიშნავს შეზღუდული შესაძლებლობის ქონა, რომ ეს ხშირად სიტუაციურია. მიბმულია გარკვეულ საქმიანობასთან. თუ გარემო იქნება ხელმისაწვდომი შესაძლოა, შეზღუდული შესაძლებლობა საერთოდ მოიხსნას ამ კონკრეტულ საქმიანობაში. დიახ, ანუ მთავარი გამოწვევა რა არის უფლებრივ მდგომარეობაზე, როცა ვსაუბრობთ და რომელი სეგმენტი უნდა იყოს განსაკუთრებით აქტიური და რომელ მათგანს შეუძლია იზრუნოს ამ პრობლემის გადაჭრაზე, რადგან ესეთ საკითხი, თქვათ, არ არის მხოლოდ ერთი კუთხით შესაძლებელი. კი ბატონო, უფლებრივ მდგომარეობაზე როცა ვსაუბრობთ, კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით თქვენს გამოკითხვას. ძალიან ინფორმატიული გამოკითხვა იყო. იქ საუბრობდნენ, აი ესეთი, ასე ვთქვათ, ასე დააყენეს საკითხი, რომ თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანიო, ვთქვათ, ბავშვია, ახერხებსო მაგალითად გაკვეთილზე ჯდომასო, მანო მაგალითად უნდა ისწავლოს სკოლაშიო. აი რა გვავიწყდება ჩვენ ადამიანებს, იმიტომ რომ ინფორმაცია არ აქვს, არის ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ამ შემთხვევაში
ბავშვი გაკვეთილზე ჯდომას მოახერხებს წარმატებულად, თუ მას ექნება შესაბამისი მხარდაჭერა. ირღვევა თუ არა ამ შემთხვევაში განათლების მიღების უფლება? ანა, გესმით ჩვენი ხმა? სწორედ აქ გაწყმა? დიახ, ანა, განათლების უფლების დარღვევაზე საუბრობდით. ანუ თუ ბავშვს არ აქვს მხარდაჭერა სახელმწიფოსგან და სწორედ ამიტომ ვერ ახერხებს სკოლაში ჩართვას და მონაწილეობას, სწორედ ეს არის სახელმწიფოს ვალდებულების დარღვევა და არა ის, რომ ბავშვს არ შეუძლია. ბავშვს შეიძლება თუ მას შეექმნება შესაბამისი პირობები. ამ პირობების არ ქონის შემთხვევაში ჩვენ არ უნდა ვთქვათ, რომ მას არ შეუძლია სკოლაში ეყოფნა და გაკვეთილში მონაწილეობის მიღება. ანუ ძალიან მინდა ჩვენმა მაყურებელმა შეაფასოს ასე, რომ ყველა ადამიანს ესაჭიროება პირობების შექმნა. ავიღოთ ხანდაზმული ადამიანი, რომელსაც არ აქვს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი, მას ესაჭიროება ხანდახან თქვათ გადაადგილებაში დახმარება. ავიღოთ ორსული ქალი, რომელსაც ასევე ესაჭიროება. ან ავიღოთ ადამიანი, რომელიც ასე ირნებს ჩვილ ბავშვებს, ბავშვების ეტლით, მასაც ესაჭიროება მხარდაჭერა. ჩვენ ხომ ვერ ვიტყვით, რომ ადამიანს, რომელსაც ყავს მცირეწლოვანი და ესაჭიროება ჩვილი ბავშვების ეტლით ქუჩაში გადაადგილება და თუ ამას ვერ აკეთებს ქუჩის ხელმიუწვდომელობის გამო, ჩვენ ხომ ვერ ვიტყვით, რომ მას არ შეუძლია. არა. დიახ, ესე იგი ძალიან ისეთ თქვათ კონკრეტული პრობლემისგან გავდივართ გაცილებით უფრო მასშტაბურ პრობლემაზე, რომელშიც თითოეული ჩვენგანი ვართ, ესე თქვათ, ჩაბმულები. ვინ აშავებს ამ შემთხვევაში? სახელმწიფოა მთავარი დამნაშავე თუ შეგვიძლია ჩვენც ავიღოთ გარკვეული პასუხისმგებლობა? კი ბატონო, სახელმწიფოა მთავარი პასუხისმგებელი იმაზე, თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები ირღვევა და ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ ირღვევა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან სერიოზული ვალდებულება. კანონმდებლობაში ცალსახად წერია, რომ იმისათვის, რომ კანონი ამოქმედდეს, ვიღაცამ უნდა დაიწყოს მისი ამოქმედება, ანუ მიმართოს სახელმწიფოს. ძალიან ბევრ ადამიანს აქვს უფლება, მაგრამ ის არ მიმართავს შესაბამის უწყებას ამ უფლების რეალიზაციის მოთხოვნით. სახელმწიფო თავად ვერ მიხვდება, რა ჭირდება ადამიანს. ჩვენი პასუხისმგებლობა არის ის, რომ გამოვიყენოთ ჩვენი უფლება, მივმართოთ სახელმწიფოს. ამავდროულად გვაქვს მოქალაქეობრივი ვალდებულება. ანა, ძალიან გაფიო მესიჯი იყო გაჟღერებული. სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს, საკმაოდ ესე ვთქვათ, კიდევ გველოდება მსგავსი პრობლემების არაერთი განხილვა. ძალიან დიდი მადლობა პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ანა არგანაშვილი იყო. და ბოლოს ვისაუბროთ, თუნდაც აი თომა კაკაბაძე გვეყოლება, როგორც თქვით, საგანმანათლებლო სივრცის ხელმისაწვდომობის შესახებ და ჩვენ სიუჟეტი მოვამზადეთ. და კარგი იქნება თუ გადაცემის ბოლომდე იქნები ჩვენთან ერთად და ამ სიუჟეტს უყურებ, იმიტომ რომ წელს თომა კაკაბაძე ესე თქვა ჩვენი ერთ-ერთი აქტივისტი მიდის უნივერსიტეტში და ვნახოთ რა პირობებს შესთავაზებს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი, თქვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ამდენად კომფორტული იქნება იქ მისთვის სწავლა, გადაადგილება და ასე შემდეგ. ანა არგანაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები, ჩვენ კი მაყურებელს შეგვიძლია შევთავაზოთ იუნისეფის მიერ მომზადებული მცირე ანიმაცია სწორედ გარემოს ადაპტირების შესახებ, მაშინ, როდესაც მთავარი მოქმედი გმირი არის ბავშვი.
გარემოს ადაპტირება, როგორც ანიმაციამ გვიჩვენა და როგორც ვიცით, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იმ ბავშვების განვითარებისთვის და იმ ბავშვების ჩართულობისთვის სხვადასხვა სახის აქტივობებში, რომელიც ატარებს, ასე ვთქვათ, სტატუსს შესაძლებლობის. საკმაოდ საინტერესო ვიდეო იყო და კარგია თუ ვთქვათ, მაყურებელმა კარგად გაიგო ყველაფერი და მის ნებიერებაშიც დარჩა რაღაც. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ინკლუზიური გარემოს შესახებ. ლელა გვიშიანი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელია ჩვენი სტუმარი Skype-ში, რომელსაც მოგვიანებით დაუკავშირდებით. მანამდე კიდევ ერთი ვიდეო შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ აღიქვამენ შეზღუდულ შესაძლებლობას ბავშვები და მშობლები, რა განსხვავებაა მათ მიერ დანახულ, ასე ვთქვათ, მდგომარეობის შესაძლებლობაზე. ნახოთ ვიდეო. ეს ვიდეო, რადგან ძალიან კარგად ასახავს იმას, რომ ბავშვები ვერ ხედავენ განსხვავებას და ვერ აღიქვამენ შესაბამისად პრობლემას და ძალიან კარგი იქნება თუ კი უფროსებიც ისწავლიან ამ ყველაფერს ბავშვებისგან. საკმაოდ კარგი სლოგანიც ჰქონდა, ბავშვები განსხვავებას ვერ ხედავენ და მართლაც ესაა, ისინი ყველაფერს ფაქტს საკმაოდ ობიექტურად აღიქვამენ თავიდან და ალბათ ისიც არის მაგდა, რომ მშობლებს თუნდაც რაღაც ესე თქვა სტერეოტიპებიდან გამომდინარე, რაც წლების განმავლობაში მათში ილექება, საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს და სხვადასხვანაირი დამოკიდებულება აქვს თუნდაც ანუ ამ საკითხის მიმართ. ჩვენ ვაგრძელებთ თემას ინკლუზიური გარემოს შესახებ, რომ და პროცესში განსაკუთრებით აქტუალურია სამოქალაქო აქტივიზმი. თემის შესახებ გიორგი ახმეტელი მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასთვის წარმომადგენელი გვესაუბრება. გიორგი, მოგესალმებით. გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხარ და საკმაოდ გვაინტერესებს ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმის კუთხით, როგორია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჩართულობა ჩვენს ქვეყანაში. ჩართულობას რაც შეეხება, ხო ცოტა მძიმე საკითხი შეეხება. ზოგადად დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ასე აშუქეთ და ამ თემებით ესე სწორი მიმართულებით თქვათ აწვდით საზოგადოებას ინფორმაციას. მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის ნაწილი ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა. რაც შეეხება ჩართულობის ძალიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ჩართულობის სხვადასხვა ფორმები გვაქვს დღეს ჩვენ აქ. ძალიან გავრცელებული არის მუნიციპალური საბჭოები, რომელიც თბილისშიც ფუნქციონირებს. არის ესეთი აჭარაშიც თუ არ ვცდები და კიდე სხვა მრავალ მუნიციპალიტეტში, თუმცა ეს ფორმა, ესეთი საკონსულტაციო საბჭოებში ჩართულობის ფორმა რამდენად შეესაბამება გაეროს კონვენციით 2006 წლის შეზღუდული შესაძლებლობის პირთა კონვენციით მოთხოვნილ ჩართულობას, ეს კიდე ცალკე კვლევის საგანია, იმიტომ რომ მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, ჩვენი მე სადაც ვარ პირადად მონაწილეობ ქალაქ თბილისის მერთან არსებულ საკონსულტაციო საბჭოში,
და იქ სამწუხაროდ სამუშაო პროცესი ძალიან ცუდად წავიდა, იმიტომ რომ ძირითადი საკითხები, რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს რეალურად ეხებოდა, საბჭოზე არ დასმულა, ისე იქნა გადაწყვეტილებები მიღებული, ხოლო საბჭოზე დასმული საკითხებიდან, პირადად ჩემს მიერ დასმული კონკრეტული საკითხებიდან ფაქტობრივად ყველაფერზე იგნორი გაკეთდა და არანაირი რეაგირება არ მოყოლია. გიორგი, უკაცრავად კადრში კარგად არ ჩანხართ, ოდნავ რომ კამერა რო გადაწიოთ თუ შეიძლება. გიორგი, გესმით ჩვენი? აი, ძალიან კარგია, ეხა უკვე საკმაოდ კარგად ჩანხართ. გიორგი, სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ დიახ, სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ როდესაც საუბრობთ, ძალიან ბევრი იმ ადამიანის გვერდით, რომლებსაც უნდათ რომ მათი უფლებები იყოს დაცული და უნდათ რომ იბრძოლონ ცვლილებებისთვის, სამწუხაროდ ხედავთ ასევე ადამიანებს, რომლებიც არიან ძალიან პასიურ მდგომარეობაში და არ აქვთ იმის სურვილი, რომ გარკვეული ნაბიჯები გადადგან. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? არის ეს თქვათ გარემოს ბრალი, საზოგადოების ბრალი თუ რა შეიძლება კიდევ იყოს? ამის გამომწვევი მიზეზი ერთი არ არის, ესე რომ ვთქვათ, რამოდენიმე ფაქტორი შეიძლება. გიორგი, გესმის ჩვენი? გიორგისთან ჩვენ დავბრუნდებით აუცილებლად და ვისაუბრობთ სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ, რადგან უამრავი ესე ვთქვათ, ნაბიჯი გვახსენდება ჩვენ ამ მიმართულებით სოციალური კამპანიების მნიშვნელობას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი და ძალიან მაღალია და შესაბამისად ის ადამიანები, რომლებიც ამ პროცესებში არიან ძალიან აქტიურად ჩართულები, სწორედ ასეთი ადამიანების საშუალებით ხდება ინკლუზიური გარემო უფრო და უფრო ღია და უფრო და უფრო ალბათ მაგალითად სიცოცხლის ხის ფარგლებში გვახსენდება კამპანია, მაგალითად, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ჩვენი მაყურებელიც ახლა თქვენ კარგად ხედავთ, როდესაც ესე ვთქვათ, ეთლით მოსარგებლები, კონკრეტულად მართლმსაჯულელი ეთლები პარკირების ადგილებში ესე ვთქვათ, განათავსეს. ამით გამოხატეს პროტესტი იმის მიმართ, რომ მათთვის განკუთვნილ ადგილებს სამწუხაროდ ძალიან ხშირ შემთხვევაში იკავებენ მანქანები და მძღოლებს არ აქვთ ალბათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს არ არის მათი ადგილი. კი, სხვათა შორის, ანუ ამ კადრების პარალელურად დღეს ესე გადაცემის ბოლოშიც ესე ვთქვათ, მომზადებული მაქვს რაღაც ესე ვთქვათ რუბრიკა და ჩვენი მაყურებელიც თქვენც ანუ კონკრეტულად იხილავთ, თუ რა მდგომარეობა ამ კუთხით ჩვენთან პარკირების ადგილებზე რა ვითარებაა და ზოგადად საკმარის თუ არა მათი რაოდენობა ჩვენს ქალაქში. ძალიან მაინტერესებს ივანე შენი ვიდეოს ნახვა, მაგრამ მანამდე ჩვენ სტუმარი გველოდება Skype-ით, რომელთან საუბარსაც ვაგრძელებთ. გიორგი, გესმით ჩვენი ხმა? გიორგი? კი, მე სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზებია. არა უშავს ჩვენ მზად ვართ გისმენთ, კონკრეტულად გესმით ჩემი? კი, პასიური მდგომარეობის შესახებ შევჩერდით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების კუთხით. საუბრობს პასიურობაზე და ამაზე მინდა ვთქვა, რომ რამოდენ სამწუხაროდ გიორგის ხმა ისევ არის მის, ჩვენ ვეცდებით მასთან დაკავშირებად, თუმცა მანამდე ნახავთ საინფორმაციო გამოშვების ანონსს, რომელსაც ტრადიციულად თეონა გაგვაცნობს. თეო, გამარჯობა. საღამომშვიდობისა, ზუსტად 9 საათი რჩება მთავარი საინფორმაციო გამოშვების დაწყებამდე, ასე რომ მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რომლებზეც ვრცლად მთავარის გუნდთან ერთად 9 საათიდან მოგიყვებით. პარტიული სიების წარდგენის ვადა ამოიწურა საარჩევნო სუბიექტებს, დღეს ბოლო დღე ჰქონდათ იმისთვის, რომ საკუთარ გუნდზე საბოლოოდ ჩამოყალიბებულიყვნენ. ვინ იბრძოლებს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში? ქეთი კაცაძე გაგვაცნობს სიებს პირდაპირ ეთერში ზუსტად 9 საათში. ასევე მთავარში 9-ზე მოგიყვებით, რამდენი ქალი მოხვდა საარჩევნო სუბიექტების საარჩევნო სიებში. დაცულია თუ არა გენდერული ბალანსი და იქნებიან თუ არა ქალები რეალურად გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე. ატრაქციონები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და მოქალაქეების პროტესტი მოსახლეობის ნაწილმა სკვერებში მერიის მიერ დამონტაჟებული ადაპტირებული ატრაქციონი თვითნებურად აიღო. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებები და ბავშვების უსაფრთხოება რაში ხედავს მერია გამოსავალს ისე რომ არც ერთი მხარე არ დაზარალდეს. თამუნა გაზდელიანი მოგვიყვება 9 საათში.
საწვავზე ფასი ბოლო 2 თვის განმავლობაში 15 თეთრით გაიზარდა. ეკონომისტების შეფასებით ნავთობპროდუქტების იმპორტიორი კომპანიები ვალუტის კურსით მანიპულირებენ. რას გულისხმობენ ექსპერტები და რა პასუხი აქვთ ნავთობპროდუქტების მწარმოებელთა და იმპორტიორთა კავშირში. დეტალები ნახეთ მთავარში 9-ზე. ქალები, რომლებიც მთელი ზაფხულის განმავლობაში ზამთრისთვის სურსაც იმარაგებენ, მოგიყვებით შავნაბადას მთაზე. იალაღები, ქალები, ტრადიციული აჭარული კერძები და სტუმარ მასპინძლობა მაღალმთიან აჭარაში. ირინე წუწუნავა ამზადებს სიუჟეტს. ეს ამბები, ასევე რა თქმა უნდა, ამირის პროგნოზი და სპორტი ნახეთ მთავარში 9-ზე პირდაპირ ეთერში ნახევარ-საათში ბრუნდებით დროებით. დროებით ჩვენ ვაგრძელებთ საუბრობს ინკლუზიური გარემოა ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა გიორგი ახმეტელი მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასთვის სკაიპში გვიბრუნდება გიორგი იმედია გესმით ჩვენი ხმა კი ახლა მესმის ნამდვილად იმედია თქვენს გესმით ჩემი ხმა გისმენთ კი გავაგრძელებ ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თემში პასიურობაზე საუბრობდით. ეს გამოწვეული არის იმ ძალიან დიდი სტრესით, რომელსაც ჩვენი თემის წარმომადგენლები სულ ბავშვობიდან ვიღებთ და ეს ყოველდღიური ხასიათის არის. ფაქტობრივად ჩვენ დისკრიმინაციის მსხვერპლი ვართ ყველა ფეხის ნაბიჯზე, რაც ადამიანებს თრგუნავს და შესაბამისად მათ ვეღარ მოვთხოვთ ჩვენ რომ იყვნენ ისეთი აქტიურები და რაღაცას ზემოქალაქეობრივი პასუხისგებლობით აღჭურვილები, იმიტომ რომ ისინი ძალიან გარიყული და დაჩაგრული საზოგადოების ნაწილი გამოვდივართ. შესაბამისად ჩვენ ძალიან რთული არის რომ ჩვენი მხრიდან რომ ვთქვათ გააპროტესტო და შეეწინააღმდეგო სახელმწიფოს მით უმეტეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ სახელმწიფო ძალიან ძლიერი არის, ხო? და შესაბამისად იგივე იმ სერვისებს ეს იქნება ეტლები, დამხმარე საშუალებები, სხვადასხვა პროგრამებში მონაწილეობა. თავიდან ბოლომდე ჩვენი თემის წარმომადგენლები დამკვირვებლები ვართ აი ამ თემის მომხმარებლებს. გიორგი, რომლებს პოზიციით და აი ამ გიორგი, გიორგი, ხშირად არის გვესმის ესეთი ფრაზა შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ამ ფრაზის გაჟღერება პრობლემიდან თავის არიდების მცდელობა? კი, აი ზუსტად მე რაზეც წევან დავიწყე საუბარი, რომ ესეთი სერვისის მიმწოდებლები, რომელიც ერთგვარად საცობის თემის აქტიურობის საცობის ფუნქციასაც ასრულებენ, აი ესეთი სლოგანებით, სწორედ ესეთი ორგანიზაციების მოგონილია, შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, ეს ერთგვარი შეთავაზება იყო თავის დროზე, ეს 2013 წელს, მანამდეც ანალოგიური სლოგანები ჩვენ ბევრი მოგვისმენია, თუმცა ესეც არასამთავრობო სექტორიდან წამოსული სლოგანი არის სამწუხაროდ და ეს ერთგვარად ემსახურება გადაფარვას, რომ რეალურად ის ვალდებულებები, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს გააჩნია აი ამ გარემოს შესაცვლელად, სწორედ აი ესე გადაფაროს, თუმცა ეს თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ბავშვებში და თემში ზოგადად ძალიან დიდ გულის ტკივილს და ფრუსტრირებას იწვევს. ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ არ არსებობს, როცა ბავშვს, რომელსაც ვთქვათ, სახლიდან გარეთ გასვლაც კი არ შეუძლია დამოუკიდებლად ტელევიზიიდან ისმენს ესე და დაუმთავრებლად რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, სინამდვილეში კი შესაბამისი უწყებები არ ზრუნავენ მის დამოუკიდებელ გადაადგილებაზე და ეუბნებიან რომ არ არსებობს, ეს ხომ არ არის სწორი, რეალურად შეზღუდული შესაძლებლობები არსებობს და ის მრავალფეროვანია, ჩვენ მარტო ეტლით მოსარგებლეზე არ უნდა წარმოვიდგინოთ, როცა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე ვსაუბრობთ, არიან უსინათლოები, არიან ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ადამიანები და უხილავია ხშირ შემთხვევაში და ეს ჯგუფი კიდე შედარებით
გიორგი, სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი და აი როგორც თქვენ თქვით, მრავალფეროვანია ეს საკითხი და ჩვენ სხვა კუთხითაც ესე ვთქვათ, გავაჟღერებთ ამ საკითხს. კარგი იქნება თუ ჩვენთან ერთად დარჩებით და საკმაოდ საინტერესო სიუჟეტები გველოდება ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ან კონკრეტულად ჩვენს ქალაქშიც რა პრობლემებია, თუნდაც სახელმწიფო სერვისების მიწოდების კუთხით, ამდენად ადაპტირებულია სახელმწიფო, ვთქვათ, საზოგადოებრივი შენობები და ამას სულ ცოტა ხანში თქვენ ჩვენს მაყურებელთან ერთად ხილავთ. გიორგის მომშტაბებით, გიორგი ახმეტელი, მადლობა ხელმისაწვდომი გარემო ყოველთვის იყო ჩვენი სტუმარი, რომელმაც ძალიან ესე ვთქვათ, სწორი და ესეთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია გააჟღერა კიდევ ერთხელ და ჩვენ გიორგისთან დამშვიდობების შემდეგ შეგვიძლია უკვე ვნახოთ შენი მომზადებული სიუჟეტი იმის შესახებ თუ რას ამბობს ქალაქი, რამდენად ადაპტირებულია გარემო ჩვენს ირგვლივ. კი, ჩვენს მაყურებელსაც ვეტყვი, რომ ქალაქი ამბობს ესე ვთქვათ, სხვადასხვა არაერთი ესე ვთქვათ საჭიროების შესახებ საუბრობდა და ერთ-ერთი საჭიროების ესე ვთქვათ, საჭიროებას დადგა დღეს, რამდენად ესე ვთქვათ, ადაპტირებულია შენობები, მუნიციპალური ტრანსპორტი ამ კუთხით. ეხლა კი ვნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც კონკრეტულად ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ესე ვთქვათ, ხელმისაწვდომობაზე არის ესე ვთქვათ, საუბარი, ჩვენი ქალაქი ამდენად არის მზად ამ კუთხით და ვიხილავთ ვიდეო და შემდეგ მოკლედ შევაჯამოთ. სხვაობა მხოლოდ სიტყვებში არაა. ეს არის ძირითადი სლოგანი, რომელიც დატანილია ქალაქის შემოსასვლელში განთავსებულ ორ დიდ ბანერზე. ეხლა კი გავეცნოთ თითოეული ბანერის შინაარს. არა ინვალიდი, არა უნარშეზღუდული, არამედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. გადავინაცვლოთ შემდეგი ბანერისკენ, სადაც წერია, რომ არ უნდა გამოვიყენოთ სიტყვა ბრმა საზოგადოებაში, არამედ მის ნაცვლად გამოვიყენოთ უსინათლო ან მცირედ მხედველი. ხშირად კი გვესმის მსგავსი შეძახილების სიტყვები, მაგალითად ეტლს მიჯაჭვული, სწორი ფორმა, ეტლით მოსარგებლე. ეს ბანერი ემსახურება საზოგადოების თვითშეგნების ამაღლებას ტერმინებთან მიმართებაში. ჩემს უკან თქვენ ხედავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის განკუთვნილ საპარკინგი ადგილს. მეორე საკითხია ის, თუ რამდენად საკმარისია მსგავსი ტიპის ადგილები ქალაქის მთელი მასშტაბით. მე ხომ ვიმყოფები ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკასთან, რომელიც ნაწილობრივ ადაპტირებულია, მაგრამ ქალაქში არის რიგი მნიშვნელობის შენობები, რომლებსაც ადაპტირება არ გააჩნიათ და ამ შენობებში განთავსებული უწყებების სერვის მომსახურებას ვერ იღებს საზოგადოების ყველა წევრი. ეს ადგილი გახლავთ თავისუფალი სივრცე, პირველი სოციალური კაფე ჩვენს ქალაქში, რომელიც არის სრულად ადაპტირებული. ეს იმას გულისხმობს, რომ აქ შესასვლელში არის ნულოვანი დონე, საპირფარეშო არის ადაპტირებული, გარდა ამისა, კარების შესასვლელთან არის მუქი ყვითელი სტიკერი, რომელიც განკუთვნილია მცირედ მხედველთათვის. აუცილებელი ადაპტირების დროს ვახსენოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ბათუმში საზოგადოებრივი ტრანსპორტიდან ძირითადად ავტობუსებია წარმოდგენილი და მათი უმეტესობა არ არის ადაპტირებული. ზოგიერთი მათგანი, რომელსაც თქვენ ჩემს უკაკარში ხედავთ, ეგრეთ წოდებული ნაცრისფერი ავტობუსი, ადაპტირებულია მხოლოდ და მხოლოდ პანდუსით და სხვა მეტი არაფრით და ეგრეთ წოდებული მწვანე და ყვითელი ავტობუსებს კი საერთოდ ადაპტირება არ გააჩნიათ. მე ხომ ვიმყოფები საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან, რომლის შესასვლელიც არ არის ადაპტირებული. კონკრეტულად ისაც კარებს გავაღებთ, იქ ხდება ასასვლელი კიბეები, სადაც ეტლით მოსარგებლე ვერავა, ფაქტობრივად ვერ ისარგებლებს ამ შესასვლელით. ჩემს უკან მეორე მხარეს, ქუჩის მეორე მხარეს არის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის შენობა, რომელსაც ანალოგიური პრობლემა გააჩნია და მე მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო მნიშვნელობის ობიექტები საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის თანაბრად უნდა იყოს ხელმისაწვდომი. როგორც პრეს სამსახურმა მითხრა, მათ აქვთ გასაშლელი პანდუსი, თუ რამდენად ეფექტურია ის, რამდენად აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს, ეს უკვე სხვა საკითხია. ეხლა მე ვიმყოფები ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან, მოგიხსენებათ, ეს არის ის ადგილი, სადაც ხდება ქალაქის ბიუჯეტის განხილვა, დამტკიცება და ქალაქისთვის არაერთი მნიშვნელოვანი პრობლემის საკითხის გადაწყვეტა. ეხლა კი მე გაჩვენებთ თუ როგორ არის ის, ასე ვთქვათ, ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. საკმაოდ სავალალო სურათია, ჩემს უკან ხედავთ კიბეებს, რომელზეც ეტლი ფაქტობრივად ვერავა, არც პანდუსია გაკეთებული. და აქაც ასულ შემთხვევაშიც უკანაც აი ზემოთაც არის საკმაოდ მაღალი კიბეები. როგორც იხილეთ, საკმაოდ ასე ვთქვათ,
საინტერესო როგორ ვთქვათ, საკმაოდ დიდი პრობლემები არსებობს, ანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, საზოგადოებრივი საჯარო სივრცეები არ არის ადაპტირებული ან თუ არის ნაწილობრივ და როგორც ჩვენ სტუმრებთან ერთადაც ვთქვით, საკმაოდ მრავალფეროვანია ინკლუზიური, ესე ვთქვათ, სივრცის შექმნა და ეს პრობლემები ჩვენს ქალაქში რეალურად არსებობს. ჩვენ ასევე გვინდა ჩვენს მაყურებელს შევთავაზოთ ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც 112-მა დაანერგა და ეს გულისხმობს ვიდეოს ზარს, რომლის სერვისიც არის სრულიად უფასო და რომელიც განკუთვნილია მხოლოდ სმენად დაქვეითებული პირებისთვის. 112-ში შემოსული შეტყობინება გადაუდებელი დახმარების შესახებ გადაეცემა სასწრაფო სამედიცინო დახმარება, საპატრულო პოლიციასა და სახანძრო სამაშველო სამსახურს და ვიდეო ზარის მეშვეობით ჩამოსულ შეტყობინებებს იღებენ ჟესტური ენის მცოდნე ოპერატორები. ეს არის ალბათ ძალიან ისეთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროცესი, ასე რომ ვთქვათ. ძალიან კარგი ნაბიჯია 112-ის მხრიდან, რომ საზოგადოების ყველა წევრს შეუძლია თანაბრად, ასე ვთქვათ, დახმარების საჭიროების დროს. უფასო, მხოლოდ საჭიროა წინასწარი რეგისტრაცია 112-ის ოფიციალურ ვებ-გვერდზე. კი, ახლა კი გადავიდეთ შემდეგ სტუმართან, ჩვენთან Skype-ით ჩაგურთება ლელა გვიშიანი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი, როგორც აღნიშნეთ, ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კუთხით, ესე ვთქვათ, საკმაოდ ბევრი პრობლემა არსებობს, მრავალწახნაგოვანი, ერთ-ერთი არის დასაქმების პრობლემა, ან შრომითი ბაზარი. რა არის ძირითადი პრობლემა? ლელა, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. კი, საკმაოდ მოკლე დრო გვაქვს და თუ შეგიძლიათ ზოგადად გითხრათ კანონმდებლობის შესახებ, ანუ დასაქმების კუთხით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების რა ვითარებაა ჩვენთან და მაგალითად თქვათ რა პრობლემები დგას ჩვენს ქვეყანაში. ძალიან საინტერესო თემას შეეხეთ, რა თქმა უნდა, დასაქმების უფლება, შშმ პირთა დასაქმების უფლება ალბათ არის ყველაზე დატვირთული უფლება ვალდებულებების მხრივ სახელმწიფოების მიმართ, რამდენადაც დასაქმების უფლება ვერ იქნება რეალიზებული, თუ სხვა დანარჩენი უფლება არ იქნება ხელშეწყობილი სახელმწიფოს მხრიდან და შესრულებული ამ სხვა უფლებებით ნაკისრი ვალდებულებები. რას გულისხმობ? მაგალითად, დასაქმების უფლებაზე შეუძლებელია საუბარი, თუ არ ვისაუბრებთ ინკლუზიურ განათლებაზე და განათლების ხელმისაწვდომობაზე იმისათვის, რათა ადამიანებმა შეშემოპირებმა შეძლონ. ეს პრობლემა არის ჯაჭვური და იწყება იწყება სოციალური და ფიზიკური გარემოს ადაპტირებით იმისთვის, რომ საზოგადოებისგან და საჯარო სივრცისგან არ იქნან გარეკული შეშემოპირები, შემდგომ განათლებით, ჯანდაცვით და ასე შემდეგ. სახელმწიფოს როლი როგორია ამ შემთხვევაში? ლელა, სახელმწიფოს სახელმწიფო განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იყოს, როცა საქმეს დასაქმების უფლებას ეხება, რამდენადაც შეშემოპირების უსტადაც არის ის ადამიანები, ვისაც შეუძლიათ ქვეყნისთვის დოვლათი შექმნა, ისინი რეალურად უნდა იყვნენ უწყვეტი განათლების და ესე ვთქვათ მხარდაჭერის შემდგომ, ყველა იმ უფლების რეალიზების შემდგომ ისინი მათ უნდა შეძლონ ღია და ინკლუზიურ ბაზარზე დასაქმება. რა არის ესე ვთქვათ ის მთავარი ცვლილებები, რომლის განხორციელების შემდეგაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკეთესი პირობები და უფრო დაცული საზოგადოება გვექნება? მოკლედ, პირველი კონვენციის რატიფიცირების შემდგომ, რაც უნდა ეკეთებინა ჩვენს ქვეყანას, ეს არის კანონმდებლობის ჰარმონიზაცია კონვენციასთან და კანონმდებლობა იმისთვის, რათა ადამიანებმა შეძლონ ამ უფლებების გამოყენება და მიმართვა სასამართლოსთვის, მიმართვა სხვადასხვა ორგანოებისთვის და ასე შემდგომ. მაგალითად, გონივრული მისადაგების სტანდარტი, რომელიც უნდა გაწერილიყო და განსაკუთრებით აქტუალურია შრომის უფლების და დასაქმების უფლების რეალიზებისას, ასეთი სტანდარტის ასახვა ჩვენს კანონმდებლობაში არ მომხდარა. ეს რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი ხასიათის დაბრკოლება შეშემოპირებისთვის. მათ შორის სახელმწიფო განსაკუთრებით ფრთხილად და ფხიზლად უნდა იყოს იმისათვის, რათა შეუქმნას შეშემოპირებს დასაქმების თანაბარი შანსი სხვებთან თანასწორად და რას გულისხმობს. არსებობს თუ არა რაიმე სახის ბერკეტი, რომლის საფუძველზე თქვა სახელმწიფო დაავალებს, ასე რომ ვთქვათ, კერძო სექტორს და ესე ვთქვათ, უფლებების მხრივაც ექნება გარკვეული პასუხისმგებლობა აღებული. იმისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, იმისათვის რომ სახელმწიფო კერძო სექტორს დაავალოს, ჯერ თავის თავს უნდა დაავალოს, აქედან რომ დავიწყოთ და ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ქვეყნები სხვადასხვა გამოცდილებებს ნერგავენ. მაგალითად არსებობს წამახალისებელი მექანიზმები, იმისათვის კვოტირება არის ერთ-ერთი წამახალისებელი მექანიზმი იმისთვის, რომ თანაბრად შეძლონ შეშემოპირებმა დასაქმება, ასევე შესაძლოა იყოს თანაბარი მონაწილეობა იგივე სახელმწიფო სუბსიდირება თუ სხვა ადაპტირება
ის ადაპტირებისთვის სუბსიდირება და შეთავაზება, ჩვენ ვიცით, რომ მინიმუმ არც ერთი საჯარო შენობა თუ მით უმეტეს კერძო დაწესებულებები და კერძო დამსაქმებლების შენობები არ არის ადაპტირებული, არ არის ის მზად შიშიმუპირების მისაღებად. შესაბამისად, ეს ადაპტირების პროცესშიც გარკვეულწილად სახელმწიფოები იღებენ მონაწილეობას. მათ შორის არის წამახალისებელი მექანიზმები თავად დამსაქმებლებისთვის, რომ მათ დაასაქმონ შიშიმუპირები თავიანთ საწარმოებში თუ თავიანთ დასაქმების ადგილებში. ნელა, ძალიან დიდი მადლობა, საკმაოდ ცოტა დრო გვაქვს და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ და ჩვენ უნდა გავაგზავნოთ სხვა პრობლემების შესახებ, რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ ჩვენთან ერთად დარჩებით და მოისმენთ. ნელა გვიშენი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ასევე ძალიან კარგი ინიციატივის ამსახველი ვიდეო ნინო ჩხაიძემ გუშინ გააკეთა პრეზენტაცია და გაახსნა დააარსა უბრალოდ ჟესტური ენის შემსწავლელი ალტერნატიული სკოლა ამ სკოლის მნიშვნელობის მისი მონაწილეებისა და მოლოდინის შესახებ ნინო თავად ისაუბრებს. ნახოთ ვიდეო. ალტერნატიული სკოლის დაფუძნების იდეა იმსახურება იმას, რომ ჩვენს ქალაქში სმენის ამქონეების ცხოვრება უფრო მეტად გამარტივდეს და მინიმუმ ქუჩაში, როდესაც სმენის ამქონეს შეხვდებით ან რომელიმე დაწესებულებაში, ჟესტურ ენაზე მიმსალმებელი გაჩნდეს ამ ქალაქში. განსაკუთრებით გვინდა, რომ ახალგაზრდები ჩაერთონ ამ პროცესში და მეტწილად ის აპლიკაციები, რომელიც შემოვიდა არის სკოლის მოსწავლეების, სტუდენტებისა და მეტწილად მესამე სექტორის წარმომადგენლების ინტერესი. ამ ეტაპზე დარეგისტრირებულია 35 ადამიანი. რაც შეეხება უშუალოდ თვითონ მასწავლებლებს, ვინც იქნება, ეს იქნება 2 სერტიფიცირებული სურდოთარჯიმანი და 2 სმენის არმქონე, რომლებიც აბსოლუტურად მოხალისეობრივად, ისევე როგორც ჩვენ ყველანი, ჩაატარებენ ამ გაკვეთილებს. განსაზღვრულია თავისუფალ სივრცეში 5 საათამდე ამ გაკვეთილების ჩატარება. თითოეულ ჯგუფს ექნებათ ვალდებულება, რომ ჟესტურ ენაზე სხვადასხვა ღონისძიებები განახორციელონ. ყველაზე წარმატებული მოსწავლე თითოეულ ჯგუფიდან ერთი ადამიანი ჩვენგან, ანუ წახალისდება, შევეცდებით, რომ შემდეგ როგორც ასე ვთქვათ, პროფესიონალი თარჯიმანი ამ კუთხით შევუწყოთ მის გადამზადებას ხელი. მინდა თქვა, რომ თავისუფალ სივრცეში იწყება უკვე შაბათს იქნება თორსტები პირველი გაკვეთილი სამთვიანი კურსის და ამ პროცესის ესე ვთქვათ ამსახველი ვიდეო საკმაოდ კარგი ამბავიცაა, საკმაოდ კარგი ძროები აღინიშნება ამ კუთხით ჩვენს ქალაქში. ეხლა კი Skype-ით გვერდება ქალბატონ ნინო შადბერაშვილი, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციიდან. მოგესალმებით ქალბატონო ნინო. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში ჩართვისთვის და ეხლა საკმაოდ ძალიან მოკლედ რო გვაქვს და თუ შეგიძლიათ რომ ჩვენი გადაცემის მსვლელობისას გაჟღერებული თემატიკის შესახებ მოკლედ შეჯამება რო წარმოუდგინოთ ჩვენს მაყურებელს და შემდეგ უკვე ვისაუბროთ რა თქმა უნდა დამხმარე პროფესიების როლზე ამ საკითხში. გესმით ჩვენი ხმა? კი, მე დიახ, ქალბატონო ნინო, გადაცემის შეჯამება შეგვიძლია მოკლედ, ესე ვთქვათ, იმ მთავარი პრობლემების გამოყოფა, რომელიც გაჟღერდა სხვადასხვა სტუმართან საუბრის დროს. და თქვენგანაც რომ მოვისმინოთ, მაგალითად, როგორც ვიცით, მხარდაჭერია, ესე ვთქვათ, მხარდაჭერი პროფესიების როლის შესახებაც რო გვესაუბროთ. მადლობა მოწვევისთვის. კი, ვადევნები თვალყურს თავიდან ბოლომდე და ძალიან მნიშვნელოვანია რამდენიმე საკითხმა გაიჟღერა, რადგან რომ მე კი თქვენ დიახ, გვესმის. გვესმის. კი, დიახ, ვაჯამე. გისმენთ, თქვენ შეჯამებას ვისმენთ, მოვუსმენთ ძალიან დიდი ყურადღებით, თქვენ ალბათ უყურებდით ჩვენს გადაცემას და მოკლედ რო გითხრათ იმ საკითხების შესახებ, რაც გაიჟღერა ჩვენს გადაცემაში და როგორია თქვენი პოზიცია ამ კუთხით. რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. კი ბატონო. ესე იგი, უმნიშვნელოვანესი საკითხი გაჟღერდა რამდენიმე. ერთ-ერთი მაგალითად არის ასეთი პრობლემებია. გისმენთ? კი.
აი მაგალითად გიორგიც საუბრობდა რომ კი ვუყურებ სამწუხაროდ ინოსთან მოგვიანებით გავაგზავნებთ საუბარს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თომა კაკაბაძის მოლოდინები, რომლებიც მას გააჩნია სასწავლო წელთან დაკავშირებით. თომა წელს სტუდენტი გახდა, მან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩააბარა. მართალია პროცესი არც თუ ისე სასიამოვნო დაიწყო და მას გამოცდების ჩაბარების დროს გარკვეული სახის პრობლემები შეექმნა, მაგრამ შეგვიძლია ვნახოთ როგორია მისი მოლოდინი და რას ელოდება ის სასწავლო პროცესისგან. და თუნდაც როგორ ელოდება პირველ დღეს უნივერსიტეტში. ნახოთ ვიდეო. საგამოცდო პროცესი იყო არათანაბარი. მივედი, დამხვდა კიბეები, სადაც უნდა შესულიყავი, ანუ 5 სართულიან, ეგრეთ წოდებულ 5 სართულიან კორპუსში ტარდებოდა გამოცდა და რა თქმა უნდა პროტესტი გამიშთა, რომ მეთქი რა ხდება, რატო მიუხედავად ამ ყველაფრისა, აი დოკუმენტაცია, ყველაფერი მოგვარებული იყო, გასაუბრებები გავლილი მქონდა და დამჭირდებოდა ხო თავისთავად ისეთი გარემო ნულოვანი დონე რომ შევიდოდი. არის ძველ კორპუსში შესაძლებელია შეღწევა მოსარგებლისთვის, მართალია პირველ სართულზე, მაგრამ მაინც ხომ იქნებოდა შესაბამისად თანაბარი გარემო მეტანაკლებად. ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე ჩავაბარე და მეხუთე სართულზეა, ვიცი და მეხუთე სართულზე სხვანაირად ვერ მოხდები, გარდა ლიფტისა, ხო? პრეტენზიებს არ გამოვთქვამ, თუ არის ბზაობა, არის დამოკიდებულება კეთილგანწყობილი, მაინც მაქვს იმედი, რომ ერთობლივი მუშაობით მოვახერხებთ იმას, რომ შევქმნათ თანაბარი გარემო ყველასთვის, იყოს ყველა თანაბარ პირობებში, იყოს ყველა ტოლერანტულად განწყობილები და მიმღებლობის პრობლემა არ გქონდეს მოკლედ უნივერსიტეტში. იმედი მაქვს ძალიან დიდი და მოლოდინი, რომ რამდენიმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს მაინც დავტოვებ უნივერსიტეტში, რომლებიც ასე ვთქვათ, აი ამ ტალღიდან შემორჩებიან, იმიტომ რომ ეს არის პირველი ტალღა, ეტლით მოსარგებლეებისთვის, რომლებიც დაიწყებენ სწავლას უნივერსიტეტში, იმიტომ რომ მანამდე როგორც მე მაქვს ინფორმაცია, არავის არ უსწავლია და შესაბამისად ვერც ისწავლი და ინფრასტრუქტურული მიუწვდომლობის გამო, ხო, ფიზიკური გარემო აბსოლუტურად მიუწვდომელია სართულებს შორის. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის, რომ რამდენიმე ადამიანი მაინც შეძლებს რომ ჩააბაროს, მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც მე მივიღე წელს. ჩვენს იმედი გვაქვს, რომ თომას მოლოდინი გამართლდება და მას დახვდება ისეთი გარემო, რომელიც თავს აგზნობინებს საზოგადოების სრულყოფილ წევრად და მას წარმატებულ სტუდენტობას უსურვებთ და ჩვენის მხრივ ვისურვებთ ასევე იმას, რომ ჩვენი შენობაც საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის შენობაც იყოს ადაპტირებული და ასევე ძალიან კარგი იქნება თუ გადაცემას სურდო თარგმანის დაემატება. კი, რა თქმა უნდა, საკმაოდ კარგი იქნება. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პარტნიორი, ანუ ამ საკითხებთან მიმართებაში იყო საერთაშორისო განათლების ცენტრი. გარდა ამისა, არა მარტო თომას, მთელ ყველა სტუდენტს უსურვებთ წარმატებულ სასწავლო წელს. დღეს კი ჩვენ ამით გემშვიდობებით, ესეთი იყო დღევანდელი ჰეშტეგი და შევხვდებით ხვალ. ხვალ დავბრუნდებით ახალი თემებით, დროებით. კარგად ზანდებოდეთ.